Gaukmeba Tore Savaldebulo Samkhedro Samsakhuri Tavdatsvis Ministrs Sistemis Gaukmeba 2017 წლიდან Sur Savaldebulo Samkhedro Samsakhuris Gaukmebis Cinaagmdegia Parlamentis Tavdatsvisa da Ushishroebis Komitetis Tavmchdomare. Irakli Sesiashvili Michnevs rom Khelisuflebam im diskomfortis Shemtsirebaze unda ipikros da izrunos rats akhalgazrdeb Samkhedro Samsakhurtan mimartebashi akt. Ras gulisqmobs Tavdatsvis Ministris iniciativa da ras pikroben Samkhedro ekspertebi detalebi nakhet reportashi. Ახალგაზრდობის განწყობის შეცვლა სავალდებულო სამხედრო სამსახურთან მიმართებაში და სამხედრო და სარეზერვო სამსახურების ერთგვარი შერწყმა. Პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური რეფორმირებას საჭიროებს. Თავდაცვის მინისტრის მოსაზრებას, რომლის თანახმადაც სავალდებულო გაწევა უნდა გაუქმდეს, ირაკლი სესიაშვილი არ ეთანხმება. Მე უკვე დიდი ხანია განსხვავებულ პოზიციას ვაფიქსირებ. Metic, ჩვენ რამდენიმე ხნის წინ გზანის სასალო ცენტრში შევხვდით და მე პირადად როგორც საბჭოს სამინისტროს და მინისტრს ასევე გენშტაბის წარმომადგენლებს გავაცანი ჩემი პოზიცია. ჩემი აზრით ჩვენ უნდა ვიფიქროთ ერთის მხრივ იმ დისკომფორტის შემცირებაზე, რაც ზოგადად ახალგაზრდობას გააჩნია და სამხედრო სამსახურთან მიმართებაში აქვს და მეორე მხრივ უნდა მოვახდინოთ ერთგვარი ტრანსფორმაცია სავალდებულო სამხედრო სამსახურის და სარეზერვო სამსახურის. Mati șerțcna, amitom visurăbdi rom, esa kitxi auțsebat kompleksshi ganvikhilot da ara amovardnat kholo tavdatsvis saministrostvis. Savaldebulo samkhedro samsakhuris gaukmebis cinaagmdegia sakartvelos tavdatsvis qopili ministri. David Teozadze miichnevs rom sakartvelo amistvis mzad ar aris. Es azri ari arasori medis. Ezan mavnebluri azri da mimartulia sakartvelos sakhmtsipoebrobis cinaagmdeg. Chven ara vart im geopolitikur vitarebashi. Da, arțăvăcii demografiul resursi, dar ce ni geografia arguți moșcăm, chelsimăși, rom tău supleba mi-țet, ima, așadar pupune bisa. Საქართველოს უსაფრთხოებისა და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმებაც და რეფორმირებაც ფართო დისკუსიის საგანია. ლევან დოლიძე ამბობს, რომ სავალდებულო გაწევის გაუქმებამდე გასათვალისწინებელია ორი მნიშვნელოვანი საკითხი: დაფინანსება და ძლიერი რეზერვის სისტემის შექმნა. Აქ გათვალისწინებული უნდა იქნას ფინანსური რესურსების საკითხი. Იმისათვის, რათა საკონტრაქტო უბრალოდ სავალდებულო სამსახურის გაუქმება არ გამოიწვიოს თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარებისათვის და წვრთნებისათვის გამოყოფილი ფინანსური რესურსების შემცირება. Და ამავდროულად, ნებისმიერ შემთხვევაში რა ფინანსური რესურსიც არ უნდა ქონდეს ჩვენ, საკონტრაქტო სამსახურზე სრულად გადასვლას თან უნდა ზრდეს კარგად სრულყოფილად ფუნქციონირებადი რეზერვის სისტემის ამოქმედება. Tinahidashelma da tavdatsvis saministros sva maghalchinosnebma dges am sakitxze kommentaris gaketeba arisurues. Tumtsa tavdatsvis ministrma savaldebulo samkhedro samsakhuris gaukmebis shesakheb ganzkhadeba ramdenime dges cin gaaketa. Tinahidashelis tkmit sasurvelia rom 2017 tsilidan nebaqoplobiti gatsvevis sistema amokmedtes. Chveni amotsana aris rom davitsqot 2017 tsilidan nebaqoplobiti gatsvevis sistemis amokmedeba, romelits zalyan bevr NATO stor khveqanashi mokmedebs, romelits gatsilebit upro effektoria da gatsilebit upro maghal შედეგის მომტანია. Სავალდებულო გაწევა ჯარში ჩვენ 2017 წელს აღარ გვექნება. Ყოველ შემთხვევაში ჩემი როგორც თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება ასეთია, თუ ამოწყებაში სხვა ხელმძღვანელი მოვიდა, ბუნებრივია რომ ეს გადაწყვეტილება შეიძლება იყოს განსხვავებული. Savaldebulo gatsvevis gaukmebis survili tavdatsvis qopil ministrs Irakli Alasaniasats khonda, tumsa misi ideis gankhortsileba ver mokhirxda. Savaldebulo samkhedro samsakhurshi mokhalakheebs 18-dan 27 tsilamde asakshi itsoven.